საქართველოს განათლების მინისტრის ხელმძღვანელობით ქართული დელეგაციის ერთკვირიანი ვიზიტი შეერთებულ შტატებში დასრულდა. გაიმართა მოლაპარაკებები როგორც სახელმწიფო უწყების, ასევე კერძო ფონდების წარმომადგენლებთან. ბოლო შეხვედრა სენატსა და საერთაშორისო განვითარების სააგენტოში შედგა. ცნობილი გახდა, რომ ქართული მხარე ჩაერთვება პროგრამაში მეცნიერება, ტექნოლოგია, ინოვაცია და პარტნიორობა. ქვეყნის საჭიროების მიხედვით შემუშავდება უნიკალური პროექტი, რომელიც საქართველოში საინოვაციო პოლიტიკის მრავალ ასპექტს მოიცავს. შეხვედრებზე მიმდინარე ერთობლივი პროექტები განიხილეს, დაისახა სამომავლო გეგმებიც. სტრატეგიული თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ მოახერხეთ ის, რომ საქართველოს დასახლებიდან 20 ქვეყანას შორის, რომელსაც ამერიკის განვითარების სააგენტო აღმოუჩენს დახმარებას განვითარების და მეცნიერების სფეროში. ჩვენთვის ეს უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს მეცნიერებს ექნებათ საშუალება, რომ ხელმისაწვდომი გახდეს მათთვის ძალიან ბევრი მონაცემთა ბაზა, რომელიც მსოფლიო მასშტაბით მუშაობს და უფრო ადვილად შეძლოს თავისი პუბლიკაციების გამოქვეყნება და დანერგვა თავისი კვლევის შედეგების პრაქტიკაში.